그 저기 처음 이제 아저씨가 웰메를 깔고 실메를 벗어내 오지 그 셔마르 경우 이제 사과처럼 몇 개 다 먹었어 아이 아흐와 암 시트라스 아론다 아저 가사레츠기야 암 아흐와 암 시트라스 ესე იგი საკუთარი თავის წინაშე დანაშაული აი ამ სისქის შარულები ციარული შორტი უნდა ვიყიდო ხალხო თორე ვიგუდები ეს მაინც ასვლელი ვარ და არ უნდა კარგი დღეს მაინც ასვლელი ვარ თქვენ იგეს მუსიკის წიგნი მაქვს აყიდელი მოცო ხოდა ბარემ შორტსაც ვიყიდი როგორ? მერე? მივარ. ფიშა. ფიშა გეთქვი. ჰმ. ველა. ნუა, დაი დაჯდი. აუი და კვარცხი. ანუ. თურდან ის ფო. მოსასე ამაზე. ჰე, დივარ წყალთან კი? ხო, იქ მივდივარ, წამოდი. ასე უნდა წავიდე. იქ უყავს. არა და მაშინ გადაფრინდი. აი, იქაც ხარ, იქაც ხარ. იქ უნდა, იქ. იმაზე იწახის, ის უყავს. თან შინია, კი არ შეიძლება იქ ძიხან. მაგრამ აი ეს თან ესე გარბის. ზით კი არ მინდი. ახენ აღარ გარბის. ბალახი ამას არ წავიდო რა. ხო მაქვს საოცარი ინტუიცია. ეს ამ თოჯინას დაეკარგა ფეხსაცმელი და ეხება 20-ად დაეკარგა, რა იცი, მე კი აი ამ გზაზე უნდა ვნახო და ნუ თუშხაგან დაეკარგა, დაეკარგა თქო და მიიღეთ. აქ იყო. მე ფიცოდი რომ ვიპოვიდი. შოკოლ კარგა დაკატავებდე. ეს აქვს ხალხს სავარჯიშოდ მე კი დასაჯდომად. მოდი გადმომიდე. გადმომიდე ერთი დავჯდე. რა? აი ეს პაკრიშკა. დიდი გადმოაბრუნე. წაივარჯიშე. მოდი. ოჰო, აი ეს. ას კამი მაქვს ჩვენი არის ჭრილში, სადაც დაგიდა მას, მაგრამ არა აქვს. აჰა. ეს კაცი ვარჯიშობს და ტიკტოქსელებს. ჩემნაირი ვიღაც. არა, მე ვარჯიშავ რა, მაგრამ მაინც. მეტი აღარ შეკმარისია. აჰა. რა თქო წინა. და გასწორეთ. აუ, წეგან. წეგან უფრო ისე წომართები. კალოგორია. ეს დაიღალე ხო? ესე იგი, ვაძის გამოყან ხალხო დამცხა მოიხარშე. შიამ ყურია გული მე ცხელ ამშაბათში მიხჩობდი. აი როგორ იღებენ ინსტაგრამო ფოტოებს ხალხი. ბუსტები აქვს მოტანილი ყვავილები კალათის ბავშვ ხაერში ისვრის და ფოტოებს უღებენ და ეს ბავშვი ამდენს სკდება ტირი. არა გვერდიდან მე გაზმა დაერჩენს. წინას ბუშტი ან დღეს რაღაც ძალიან ბუშტები ისედა რა მე ხდება დღეს და მე არ ვიცი. აი მე ესა საყვარე. ესა ნახეთ როგორ ის ამზე. რა სიყვარული ადამიანი ვიცის. რა მხრივარი ეს რა ამაზე ახმერთა ჩე. აი ახაც ნახეთ. ბუშტები გამჩენი გამბი. და ეს 64-გან იყო. ეს ტიპები ამოდის პირდაპირ კარფურთან, მაგრამ აქ გასასვლელი არ არის.
ხოჭა. მოკეთხა ხო, ხა მიდივართ. პროდუქტების საღებავ მე და თოკო. ისეთი ამბავი შეგვიმთ ხო, მოგვიანებით მოგიყვებით. ნამტირებს თვალებს ატყობთ. ლიამ თქვა. მე არასოდეს არ გადამიხდია თაბადების თქო და ისე უნდა მოუკვდე რომ არასოდეს არ უნდა გადამიხადო და არაფერი არ იყიდო და თუ რამეს ისეთ იმიტრიეთ თქვენ კიდე. აი ასე. მოგეთხო ხო მოვიდა ისა. ორი ხალი ნაპოლეონი ხალყვეთ. საყვედურა მითხრა. რას ხანერიალ მიუთითო. ხანერ მიუთითო და ხანერ მიუთითო ხანერ ვერ აგნებენ და რა ჩემი ბრალი. ნახეთ. ნინი. ნინი ნინი. ოჰო. ხავნაცი ხო ხო. იმას ასე ჯერერთი, ჯერერთი. კი, მაგრამ უნდა გაკარო. ეს რა საოცრება. ხას საფათს მოვიდა. ой, так. დავჭერი ასე ხო, ხერ ჩემი. და ხვანაჭვისა გითხრა, როკი 6-ის. მაგრამ ну, პატრანჟები გამოვიდა და 6. რამდენი მხრა ძალიან და ის. პატრიჯანა. ხაფუჩ. ტვანელეთ მეორეთ. მოგეთ ხახო დღეს ისეთი ამე დაგვემართა. უნდა მოგიყვეთ ახლა. მე აქამდე ამ დრომდე ეხა არის 7-ის ნახევარი. უბრალოდ რო შევძელი რომ დაუმშარიყავი და მომეყვა იმდენ ცუდადიყავი. მე ხუმრობდით კიდე სახლში. ახლა მოგიყვებით რა მოხდა. პატარა უბრალო შემთხვევა დაგვემართა. მადლობა ხომ ერთხელ ყველაფერი კარგად დამთავრდა. ესე იგი აქში რო ვიყავით, მაგის მე კარფურში უნდა წავსულიყავით. ვაპირებდი რომ მეყი და ფარში და რაღაცები ძალიან და მაკარონი გამეკეთე. ხა? მოდი ვარ. მოდი ფეხი გვაჩვენე. არა, არის საჩვენებელი. აცი. ხო, შეხლენებული. მაგათო პარკში ვიყავით და პარკიდან წავიდით კარფურში და რო გადავედით იმაზე ხიდზე, ხიდზე რო გადავედით, ჩავედით და ქვემოთ ახალი მაღაზია გაიხსნა. კარფურამდე ვიფიქრე შორტები ხო არ არის მეთქი ჯინსის და მოდი შევიარო თქვა და ევას არ უნდოდა თქვა. გახსოვს? არ უნდოდა ევას შევიდე და იგამ დაინახა ესა. გასაცმელები და გასაცმელებთან შევიდა ნახულობდა და მე ევა დავტოვე ანდრიას და მე წავედი შორტების სანახავად. ნუ რაღაცა გზელი და ისეთ შორტები იყო და არაფერი არ მომეწონა. ანუ ძალიან საფათ მოვბრუნდი უკან და წამოვიყვანე ევა და ანდრიას უთხარი წავედი თქო და იკასაც იკა უკვე კართან ახლოს იდგა რა და ჩავარდა მე იკა წამოდი თქო და ხო ხო ვო გამომძახა. მაგრამ წამოვედი ჩვენ და ესე იგი, კარფურამდე სანამ მივედით, ერთი სამჯერ მოვიხედე და ანდრია მითხადე და იქ არ მოდი, სხვა დაველოდოთ და მეთქი არა, დაოდება რა თუნდა მეთქი. ევა არ მოიცდის ხო და კარფურში შევართ, ალბათ რაღაცა ფეხსაც მე მოეწონა იმას ნახულობ ხო და ეგეც შემოვა. ხო და სამჯერ მოვიხედე უკან სანამ შევიდოთ კარფურში და მე შევედი კარფურში. ანდრია წავიდა ბიგი უნდა აიღო, ბიგი სასაღებად და მე დაევა დავიძაით, ის აიღო ფრი. ფრიკი არა, დაქვია ჩიფსი და ჯუს და წავედი წვენის ასაღებად და ამ დროს მესმის იკას ხმა ნინი მეძახის და
ვიფიქრე ხა შემოვიდათ ხო კარფურში და მეძებს ხო ანუ ვერ დაგვინახა იმიტომ რომ შევეჭიგებს და მეძებს ხო და მოვედი და წამოვედი უკან საერთოდ ხმა გავიგეთ ან გაგაგონე კიდევაც ხო და წამოვედი შევხვდით ერთმანეთს და მოკლედ ნუ სახეზე არაფერი არ ეტყობა რავი შევხედე და რაღაცა ჩოვლებივად არაფერი არ შემიჩნევი ხო და ისა ნახე რა დამემართო თუ რა მითხარ არც მახსოვს რომ გაი რა მნიშვნელობა შენ გახსოვს? მაგა დავხედე ხალხო ფეხზე. რა შეხედე რა დამემართა მეც ხო. და შევხედე ფეხზე და ბასანოშკი აცვია. რაო დედა. რაო. დაინა ხაი რა ბუზი რა. ბასანოშკი აცვია ეს აი ბასანოშკი. დავადგინე ხაფა. ეს მაგალი ვიყიდე. ა ნუ გაახსენებ. ხო და დავხედე ხალხო და ფრჩხილი აქ აგლეჯილი. ხორცი აქ გაახსნელი. და მე ჩემი თვალი გაყვა და ანუ ქუ თელი ეს ძირი ფეხსაც მლის, რაშიც ფეხი უდგას. სუსის ხრით არის სამსე. ვინც არიცით? ერთადერთი რაღაცა, რადგან მე ეგრე გული მიმდის, ეს არის სისხლი. პირველად ცუდად გავხდი სკოლაში. როცა ჩემო კლასებმა გაიჭახელი. აი ესე პრიტვით რაღაცას ვამყანობდი ბოტანიკის გაკვეთილზე და ხორცი ესე ქონა ამოწეული. მე და სისხლს მიღებდი და პირველად დავინახე სისხლი, ამფერი რო იყო. რატომღაც მეკონა ღია წითელი იყო. და მაგათ სულ სამჯერ თუ ერთხელ ან მიმდიოდა გული ან წამივიდა და ეგ იყო ყოველთვის სისხლთან დაკავშირებული და წვილობას ხოლო ახალ ფიქრობ თან იკას ვონებ მე აბაჩ ქარაიხა ყველაფერი დავყარო წავიდეთ ან ეს უნდა დააბრუნე ყველაფერი ევას ხელიდან გამოგრიჭე ჩიფსი დავდე მეთქი ჯუს მერე წავიდეთ ჩქარა და ფიქრობ ხა რა უნდა გავაკეთო სასწრაფო გამოვიძახო არ გამოვიძახო სახში გამოვიძახო რა გავაკეთო აი საერთოდ ვიცი რა გავაკეთო და თან სულ თვალწი მიტრიალებს აი ეს ფეხი ასეთი რომ ის ხომ მდინარე და უცებ დამიბნელდა თვალებში დამიბნელდა თვალებში აი ესე რომ უკვე რომ აი თვალებში როგორ დამბნელებია იცი თო კიდე რომ ივლი რა მიხვალ დაჟემ რა ეხა დამბნელდა აი ესე რა რომ აი ხა რომ დაეცემ და მეთქი ეხლა მე აქ არ დავეცე და კარფურში გამოტანილი რომ ამ სკამები გასაყიდათ ჩემპიონატისთვის და რაღაცეები იქ მივედი და სკამზე დავეხეთქე ეგრევე და თან თვალებში მიბნელდება და ცდილობ რომ ვისუნთქო და როგორღაც ეს არ ვიფიქრო ამაზე ხო აქამდე სანამ მან დავჩებდი კარფურში გოგოსთან მივედი და ვუთხარი მე შეგვიშველე დაგხმარეთ ამე ხო არ გავს წავიდე და მოიტანა აფთიაქი ანუ ბინტი და რაღაცები და ამას იკას აძლევდა და მე აქეთ გამოვედი იმიტომ რომ აი უკვე ვცნობ რომ ვეცემ და ნიკა სულთა ახსება სიცხობა ფენკა მაგრად იყო ხო უი ხო ხალხო კიდე რა მომენტი იყო ეცეთ ფიქრობდი სანამ ეს სულად გავხდებოდი და ჯი რა მოუვიდა ან ჩვენ გამოვიარეთ ანუ ამ მაღაზიიდან კარფურამდე არაფერი არ იყო რა შეიძლებოდა მოსულოდა ისეთი ას დაეჯახა მე მეგონა რამე ეგდო ან რაღაც რა ვიცი ხო და მე კი რა მოგირა თავზე არაფერი მჭირსო და შევხედე და ჯერ არაფერი არ ეხოთ ნახונה გაწითლებული მე სახში მოვიდი უკვე კოპი დააჭრა თურმე შემობრუნდა ან რო შევედით კარები იყო ღია მე რო გამოვედი მე მგონი ეს კარები დახურული იყო მე გავაღე და ისე მიიხურა ან რო გამოვედ დაიხურა და ანუ რო წამოვედით ჩვენ შემოტრიალებულა და გამოქცეულა რა იყო მოდი აქ დაჯექი შენ რა გინდა გოგო ჰა იქა გოგო ხო და მოკლედ ეხლა ვფიქრობ რა გავაკეთო არ გაძნელია თურმე ის როცა რაღაც რთული სიტუაცია დგება და შენ არიცი რა გააკეთო და ანუ მე ხა ყველაზე დახმარება შეიძლება მე გული არ წამივიდეს იმიტომ რომ
ფაქტიურად ვერაფერს ვეღარ ხედავდი. ჯერ ავეყუდე იმას კედელს ვფიქრობ, მოდი დავჭდები მეში. წარმოიდგინე, პარკში მეთვახსე. იმიტომ რომ დაცემას დაჭდომა ჯობია სანამ შემილია მეხია. მე იქ გასაშლელი სკამი, რა ის ამოგზაუროთ რომ მანქანებში უნდა ხომ და იმას ჩავჭიგი. იქ ხარეს იქა იჭდა მეორე სკამზე, ეს ბინტი რომ მოუტანეს და იმას შებოდა იხვევდა ფეხზე. აქეთ მე ვიჯექი და ანდრია ევასთან იყო კიდე კაი ანდრიო. ანდრიო იქა იყო, მე არ ვიცი მე რა დამემართებოდი. ხო და თურმე იკას რა მოუვიდა. ესე იგი, ხო შემოწყიალდა. და ხო 2-3 მეტრი იყო კარსთან და ეგონა რომ ეს კარი იყო ღია, როგორც შემოვედით და ეგრევე გამოიქცა. შეასკდა ამ კარს, ანუ თავით ნეკნის ტკივა, მუხლის ტკივა და ეს შეიძლება. მე მგონი ნეკნი იმიტომ ტკივა, რომ რკინის ის ქონდა სახელური მე მგონი. თორემ ნეკნიაზე ეტკიება. კიდე кай ფიქრობ, არ დაიფშნა და ზედ არ დაეყარა და რა ვიცი, არ დააზიანა ამ რკინი მან შუშამ, არ ვიცი. ერთი წუთიო ესე მოხრილი ვიდექიო. ყველაფერი იმას შეტრიალებდა და მე გავიშალე და გავიშალე უკვე გასტორებული ყველაფერი და წამოვედი. ხოდა მოკეთ მეთქი ხარ აქვქნა, იწარმოგინე არ მაქვს აქვქნა და სუნთქავ ცდილობ რომ გული არ დამივიდეს და ცოტა რომ გადამეყარა ეს ნერვი თვალებიდან კოტის ურეკავ. ძლივს მოვდებდნენ ხალხო ტელეფონში ნომერი ისე ნერვიულობ როგორ ისა. ძლივს მოვდებდნენ და კოტის ურეკავ და ანუ მეთქი რა აქვქნათ. სასტრაფო რა არა რა გავაკეთო. სახშიო ჩქარაო. ანუ შუშა აქო თუ არა შერჭობილიო. ხო და თან იქა იძახოდა თითი აღარ მაქვს. არ ვიცი შუშა აქ თუ არა შეჭობილი. მოკეთ რა ფია ვიცი და სახშიო, სახში წადითო, გასწრაფოთო. ანუ აუხწერე როგორი იყო. ჩამოიბანოს, ნახეთ რა არისო. ანუ მკითხას ად იყო რომ აი თავარი არტერია ხო არ არის ადმე იქ ახლოს და ნუ ცერი თითი რო იყო გაიგო. ჩქარას ან როგორ არისო მკითხა და იგა კარგად იყო, იგას გული არ მისდის სისხლზე. და მე უთხარი იგას რომ იგა შეგვიძლია მე ის ახში წახვიდე და კი არა მე შენ წადი მეთქი ანუ იცოდა მე თუდად ვარ მაგრამ მე ვერ ვფრთულ ვეხმარებოდი და მეთქი წადი სახში და ვიცოდი კოტი დახმარებოდა და ანუ მე არაფერი არ შემეწყო იმ მომენტში და ცოტა მოვიკრიბე ძალა და მეთქი ჩვენ წავედით. ევა, ესე იგი, ვერაფერ ვერ გაიგო რა მოხდა. ანუ კინახავს ის ხელ მოსდიო რა მოხდა, ანუ სირთულე სიტუაციის ვერ დაინახა და გაგიზდა ბავშვი რა ჩიფსზე და ჯიუსზე ნიერით არ ვიყიდე და რა დროს ჯიუს და ჩიფსი იყო, მეთქი მე რეგიყილი, მაგრამ მე გაგონება არ აქვს. ვეჯიკავები არ მოდის და მე გამოვდივართ კარფორიდან და ხედავ რომ ანუ ძირსვაგი რა ქვია მეთვახზე, სისხლიანი ნაბიჯია. და ანუ ისევ ესე მიბნელდება, წინ მიყავს ანდრიას ევა, არ მიდის ევა ეჯიკავება ანდრიას, რომ წვენი და ჩიფსი უნდა. უკან მე მიუყვები და აი კაცები რომ თამაშობენ ხოლმე სულ ნარც და რაღაცას. საბას გადაზიდვის სერვისზე რო არის. იქ სამი კაცი მანქანაში იჯდა და იქ ახლოს მივეყუდე კედელზე. ხედავ რომ იკა მიდის უკვე შუქნიშანთან არის ევა და ანდრეს მიდიან და ისევ მიგამიბნელდა სულ თვალებში. და აი ხარო დავეცემი სადაც არის აი გულისრევის გზნობა თვალებში დაბნელება რავი ყველაფერი და იმ კაცებს ვეუბნები. წყალი ხო არ გაქვთ მეთქი. თუნდაც ხარო კი მეთქი და ესე იგი თელი ცხოვრება მაგათ მადლიერი ვიქნები. საიდანაც ოცებს კაის მომიტანეს კამიდან ვიდგეს. წყალი მომიტანეს მანქანაში ქონდა და ჯერ ცოტა დავლი ეს ხელით დამისხა და მე სახელს შევისხი. მე კიდე შევისხი, ცივ წყალსაც მოგიტანო მე ჩი არ მიდი. როგორ წიგი წყალი შევისხი და დაუჯექი. ეგრევე ანუ ვიქსენი უკეთესობა. ამ დროს ანთემ დამინახა რომ მე ცუდად ვარ და მოტრიალდა. იქა უკვე აღარ ჩანს, ანუ მივხვდი რომ იქა გზაზე გადავიდა, სახლში წავიდა და მე წამოვედი, აი ძლივს მოვედი სახლამდე, ესე იგი შუქნიშანთან რომ მოვედით, ევა არ მოდიოდა, ანდრემ ხელში აიყვანა და მაინც არის მე ძალიან საშინლად ვარ და ხელში ცოტა ვიყვანე, ანდრემ ხელში აიყვანა და მაინც ეჯიკავება რომ აი დამსვი და არ უნდა წამოსვლა და ჩიფსი და წვენი იძახის. ხო და თან ცოტა ვარ, თან ვიტანჯები, თან ფიქრობ ეს მოვიდა რა ხდება სახლში და ანდრეას უთხარი უკვე შუქნიშანთან ვიყავი, ბამბა გვაქვს სახლში, მაგრამ ბინტი არ გვაქვს და მეც დედაწარი ბინტი იყირებენ, ფული მივეცი. ანდრია წავიდა ბინტზე, ახლა მაღაზი გაიჯა თავი ევა, მანდრიასაც წავიდა, მამასაც არისო.
ხავ და მე უკვე რო შემოვით ეზოში, ავიყვანე ხელში და მე მომყავდა და აქ რომ მოვედია, აქ მეზობელი მე ხელში აყარი რატომ მოგყავსო და ესე იგი პასუხის თავიც არ მქონდა რომ რამე მეთქვა და რა ვიცი არ ვიცი რა იფიქრა. და ესე რომ შემოვდიოდი უკვე მომაძახა შენ ხარ ცოდო რომ ამ ციხეში ხელი დაკავსო, მაგრამ ეხა ხო ვერ გაჩერდები და ამას ვერ აუგზიმ, რომ მაინტერესებს ახში რა ხდება. ამოვედი და იკა დგას და ესე ფეხი აქვს წყალში შეყოდებული და მოსდის ეს სისხლი და ეს წყალი და მთელი ამბები. Ну, მოკლედ, არაფერი შეჭობილი არ იყო ფეხში, სისხლი გავაჩერეთ, შევახვიეთ, აკოტი ანტიბიოტიკი დაალევინა, დავამუშავეთ და აი არის ახლა ეგრე. ფეხი მუხლი ტკივა, თავზე კოპი კიდე გაქვს. მე ჩემი წყლიანი ბოთლი მე აი ახო ვადებ იმე რა ხო ტკივა ხო ან გამოგეკითხა მოკლედ როცა წავხარ არ ტკივა ანუ აი აქაც და აქაც ყველგან ტკივა აო და მოსათმენია მოსათმენ და როცა დადიხარ ანუ ვერ აბიჯებს ქუსლს აბიჯებს ხო ტკლიანებს ვერ ხო ანუ ფრთხილი რაღაცა ესეა ანუ ფრთხილი შეძლებოდა ეგ ფრთხილი ჩილი აგრეჯილი მაგ და აი კიდე ჩამოწეული ჩილი აგრეჯილი მაგ და აი სპორტი კიდე ახეული ხო რა ვიცი აი თემოდან თან ჩილსა აქ ახეული თარა აი აღარ ხო აკოლილი აი და დავინახე აი ხაც წამოვიდა აი ნახე რა მეწყება აი აქ მეთქი გეგონა ბეჭრილობა გაქვს და ეს როცეთ რო დაგაჭირო მაგრამ და მთელს ხელში გავრცელდეს და აი სისუსტე უცებ ჯერ მე რაღაც გულის ზეთების შექმნა და მე სიბნელე ვშო. მე სახში რომ მოვით მე ეს დამცინის. მე დავეჯახე კარს გავიტანე თავით ფეხზე ეს მომივიდა და გული ამას მისდიოდა. აიო დავინახა წაღან სახოვი გამოიწოლა ისე წავედი დავწექე. დღეს ვარ ვაფშე ქმეთულა რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებ. აი ეს ნაბოლი რომ მოიტანე გზაში. ვერაფერს ვერ ვაკეთებ საერთოდ. ვაფშე აი რაღაც ეს რა უნდა რა ის რამე. რამე. რა უნდა ხნა ბრო? ანუ მე მინდა და წასულიყავის ციგნი მეყიდა ბავშვის და თონიკე ციგნი მე აქვს ჩასაბარებელი და დაიკარგა ეს ციგნი დღეს უნდა მეყიდა, მაგრამ აი ფაქსლამდე ვერ მივარ ახლა. ანუ დახლილი და გამიკიალა საშინელი სისტემა მაგ თელს ხელში რომ აი და თარო გეშინია რომ ინების მიმონჩირება სად მე დაეცე. აი ეგრე. ანუ ძლიერი ემოციური შოკი მივიღე და იმიტომ. ხო და ეს ამბობს მე კლავჭიჩი მოვიგებ ისე მაგრად ვარ რომ ის თაოთ ვარო სისუსტე არ ამბობ სისუსტე არ მაქვს მე ჩემი ფეხი თან რომ მოვდიოდიო ფეხსაც მეოშიო ფეხი მიცურავდა ვარ სისხლში მე რო იგიც რა მე ვიგრძნობ შო მორჩა შო აი წასაღები გავხდები წასაღები და ეგ გამიხარდა და ანუ ეს თავის ახლა ამას რო ჩემსავით მო ბერზო კაცა აქ ეგრე რო სისხლე ცუდღება ამას რო ეგრე დამასწრო და მე რეგენახა. სისხლი გააჩნია კიდე სისხლი. არა, რა დაინახავენ საერთოდ ამას? აი ასე ყავციეს და კუსიდან გამო აი წეთავდა. წეთავდა რომელია? აი ნებისმიერ სიტუაციაში ვარ მობილიზებული, ვაზროვნებ ძლიერი რაღაცა გარდა, როცა საქმე ეხება ჭრილობას. ჭრილობას როცა სისხლით აი თორე ბებიან ჩემი ჯვარი რა ყოველდღე და ყოველმოხმერთან ყველამ დაიფაროს ყველა დაიფაროს მერთმა და ჩამოაძლე ფეხი მოიჭახა ფეხი ცალკე იდო და ქალი ცალკე მაგრამ სისხლი რო არისო ცოტა გამხდარ გარეთ გავედი სასტრაფოს წინ გადაუტექი გავაჩე წავაყვანი რა ანუ თმედი თუნ არის ეს ვიყავ მაგრამ სისხლსა ჭრილობას რო ხედავ მოსჭი რატო აჭვიდი ნუ ადიდებ მე ვარ და ისტრესად ძალიან ჭირვა ლურ დღეს.